აცხურელი მარცხნიდან დავაი. აკა. მანდარიაზე. აკა. დროც. ოხა მანდარია. აი, აი. ამოვიწიეთ ნაკაშიძე. ამოუკევი. მოდი ლუკა, მოდი ლუკა იმწოლე. მოდი, მოდი მაყარი ნუ ჩერდები. მოდი, მოდი, მოდი ადრიანი. არ გიბიჭ. შუა ბიჭ. არ გადაერთიანი. დავაკეთო, შოთიკო, სიტყვა არ არის. ოი, ოი, ოი. რაკაა? შოთიკო სიტყვა. არ იყო. არ გორე დაბიჭა. აი, შოთიკო იმწოლე. შო, დაეცხარი, მოდი ახლა უკუთდე. შუა ჯიბიჭო. დაიღე. ეგველი. Ich kann immer sehr krank lachen, Mann. Lass ja, Mandari. Du hast mir noch vergeiert. Lass ja, voll auf der Mutter mich verkehrt mit deiner. Ανδρέα! Όχι! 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 Bravo! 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 Лучка, ара, ара. Арбита, цели паси. Окле паси там овиде. Е, трачи на бибуре. Буре!